ის შესანიშნავი მოთამაშეა, მისი თამაში სასიამოვნო სიურპრიზია. ძალიან მომწონს, როგორ მოძრაობს ხვიჩა ბურთთან ერთად და იღებს გადაწყვეტილებებს. ის გულშემატკივრების ფეხბურთს სიხარულს მატებს. კვარაცხელიამ სერია ა-სა და ჩემპიონთა ლიგაზე წარმოუდგენელი თამაში აჩვენა. მას გამორჩეული ინდივიდუალური ტექნიკა აქვს და წარმოუდგენლად რთულია მის წინააღმდეგ თავის დაცვა. ის, რასაც ის აკეთებს ბურთით და ბურთის გარეშე, მისი გადაწყვეტილებების მიღების უნარი და ბურთის სწრაფი კონტროლი, წარმოუდგენელია. ის უპამეკანოს მსგავს მცველებს უპირისპირდება და ფიზიკურადაც კი არ ჩამოუვარდება მათ. ოქროს ბურთის მოგების ერთადერთი დაბრკოლება ის არის, რომ მან მსოფლიო ჩემპიონატზე ვერ ითამაშა. ხვიჩა მსოფლიოს საუკეთესო ვინგერების დონეზე თამაშობს. როდესაც თამაშობ კლუბში, რომელიც ყველა მთავარი ტროფეისთვის იბრძვის და ჩემპიონთა ლიგის მნიშვნელოვან თამაშებში განსხვავებას ქმნის, ავტომატურად აღმოჩნდები ოქროს ბურთისთვის ბრძოლაში. მისი ყურება წარმოუდგენლად სახალისოა. ის არატრადიციულად თამაშობს, ინტუიციასა და იმპროვიზაციას ეყრდნობა. ის თანამედროვე ფეხბურთისთვის სუფთა ჰაერის ნაკადია.